Fedor Sulaberidze umcrosi, koreografiyonun filolojisi magistri, ansambl Rustavi solisti, ansambl Rustavi Rustavelebis koreografi. Madloba, madloba chuvi motoristvis. Mogesamebit qelas, mogesamebit chens maqurebels chuvi. Sakvirvelia es aris zalyan kargi tema, rasats ekhla chven mes saubrobt, magram ar tu ise martivi, ro chven qelas daumkitsot. Мара кона мартевია, მაგრამ ესეთი მარტივი აღარ იქნება, როდესაც წლები გავა. წლები, როდესაც გავა ჩვენ თავში ვიპოვით დიჩეცნობას. რა, რომ ესე თუნდაც საფშთა კავშირი გამოყოლებული, როდესაც ხდებოდა სვლა, გასული პროგრამა, მოდი ესე დავაყოთ ახლა დღევანდელი. ჩადიოდით და ასწავლიდით. ჩავდიოდით, მოდი ჩვენ მეც ქართველია, ჩავდიოდით და ვასწავლიდით მათ მასტერკლასებს. უტარით მასტერკლასებს. დღეს შეიძლება მათ მასტერკლასები იმდენად აღაჭირდებათ, იმიტომ რომ YouTube-ი არის ერთ-ერთი მარტივი ხერხი, რომ ისწავლოს ქართული ცეკვა. რაც არის აი მარტივი ხერხი იმ ადამიანისთვის. აა შენი ვიდეო კომპეტიტორი. თან შენი ვიდეო. ტელესკოპაში. უბრალოდ სამწუხარო არის ის, როდესაც ცეკვავენ ხერხს და თუნდაც ფორმაზე ჯვარი არ არის გამოსახული. ამდროს ყველაფერს ხვდები. ბევრი ნიუანსია. მუსიკას დარღვეულია, კომპოზიცია ხო საერთოდ დარღვეულია. ფარხმალი, რაც შეხება ფარხმას, ხო? ეხლა ასამ რუსთავთან ერთად ძალიან ბევრ ქვეყანაში ვარ ნამუშევრები, კიდე მოგზაურობ და მსგავს რაღაცებს დავაწოდები ხოლმე. Ну, ირანში ვართ ეხლა ასამ რუსთავი და ხედავთ, რომ აზერბაიჯანელები ხევსურული ფარები ფარიკაობენ. ეხლა ჩვენ პარტაში ვზივართ, უყურებთ მათ და დავცინით, იმიტომ რომ ისე ვერასრულებენ, როგორც საჭირო. ტრიალი არიციან. ანუ სწავლობ. რახან მათ საფშო კავშირში მოყოლებული იქიდან ვერ განავითარებს თავიანთი ქორეოგრაფია. დღეს ეს მათ აქვს დანაკლისად. იმიტომ აქვს ეხა სტილს, მანერას დღემდე იღებენ და ყოველთვის დომინირებდა სუფიშვილის ანსამბლი. და იმ დროიდან მოყოლებული დღემდე ცდილობენ აიღონ ის სტილი, რასაც სუფიშვილი აწყობდა. არა მარტო სუფიშვილი, შეგვა სხვა ქორეოგრაფების ანსამბლებიც, მაგრამ ეს ეს ერთად იმასაც დავწერდი. როგორიც არის ჩეჩენეთის ანსამბლი, ხო? დაღესტანის ანსამბლი და სხვა სხვა ქვეყნის ანსამბლი, ავიღოთ თურქეთი, ავიღოთ როდის ქონდა ჯერ თურქეთს ქართული ქორეოგრაფიული ანსამბლი არასდროს არ ქონდა და დღეს ჩამოვაყალიბეს და უთხარით ქორეოგრაფს როგორ ისწავლეთ ეს ქორეოგრაფს მოვიგნებოდი YouTube-ით ძალიან არა მარტო YouTube-ით ახლა მე ჩაგერთები თვითონ ბოდიში სიცოცხლის კი არ გაწყვეტინე მაგრამ საჭიროება მოითხოვს აი თურქეთი რო ახსენე და როგორ ისწავლეს ჩვენი სპეციალისტები ჩადიოდნენ თურქეთში და პირდაპირ თურქებს ასწავლიან ამ ქართულ ცეკვას. ეს შეცდომა კი არის, სუდი კი არის, მაგრამ აქ უნდა ყოფილიყო რაღაც მემორანდუმი დაფორმებული, რაღაც ის ყველაფერი დაალაგებულად უნდა ყოფილიყო, რომ გამოცხადებულიყო ქართული აქ აღნიშნეს კიდევაც ვარაუს არუში, უბრალოდ ეს ჩვენი ქართული არ უნდა დაიკარგოს და არ უნდა მიიფისონ და სხვისი ხელწარე არ უნდა გახდეს და ჩვენი ტრადიციები და ჩვენი რწმენა სხვისი ვერასოდეს ვერ გახდება. მე მეკლები რომ აბა მაგის თქმა რომ ეს ჩემია, ეს ორია ძალიან თქმა. ო მერიტ. კი, ზუსტად. ეხლა ყველას ერთი სახარება ხო არა? მე შენი ენა იქნება ძალიან რთული რა გააგები. და შენ თუ გიქრა ესო ქართული ჩოხარალი ჩვენაერთა თო გასვიაო, შენ მე ვეღარ ეთქმე იმას, რომ უკვე ნახე ჩემ ცეკვას ცეკვა. იმიტომ ეს მარტო. ეხლა დღეს იაპონელები ცეკვავენ უკვე ქართულს. იაპონელები რა შეძავენ მე მომავალში არ ამენ ეს ისე პატრიოტი ხალხი. რომ ვიძებს ცეკვა. იბრალო ქართულო ის არის რომ სრულფეხში როდესაც ცეკვავენ უკვე მე ვაყოფე რაღაცები პროგრამულში გამოს. და ეს ჩოხა რა გაცვია რა ტანისამოსია. მაგრამ ახლა გაიგივება ხდება იმასაც ასვია ჩოხა იმ კავკასიელსაც ასვია. და ისო ცეკვავს განსხვავებულ ტურებს კი აღარ ასვია. ხვეწავს უკვე. შენ განხვეწავს. იგი ის ვერ განავითარა მაგის მეთოდიკა რა არის ყაზბეგურის, თიულურის, ფარიკაობის, ოძრაობები ის ხასიათები ზუსტად ჩააქსოვეს ახლა ოსეთის ანსამბლში. დაღესტანის ანსამბლში, აზერბაიჯანის ანსამბლში,
ყველა ასამბლეებს ჩააქსოვეს და რატო იცი? ანუ ის პერიოდი რაც მათ განვლეს საბჭოთა კავშირში ვერაინას გაურეს და ეხლა ცდილობენ ეს აქ დააკეთონ. და დღეს უკვე ვეღარ ამან აი პრომეთი უნდა რა. ერთი ორი ცეკვა შეიძლება კონდეს საქართველოს ხარო ციაი უომრავი ცეკვა გაქვს რა. და ჩვენი დანაკლისი და ჩვენი დანაშაულია ჩვენი მომავალი პრობლემა რა მოშტევი ამაში რომ აღნა მივცეთ ხო ეხლა როგორ თქვა აღნა მივცეთ და შესწავლის უფლება მომიეს უნდა ისწავლო. მაგრამ ოდესაც ის ისწავლის ქართულ ცეკვას ხო ჩვენთან ჩვენთან სამში თუ როა სტუმრად დაისლება რა თქმა უნდა შენს მოგინდება გამეგოს ცეკვა და სწავლა მაგრამ შენ პრეტენზია უნდა გაგიშვეს რომ ეს ამაზე მაგრად უნდა ვისვეთ შენ თუ ეგ გაგიჩი და მე ისინიც გეტყვიან ცეცა უცო ეხლა ქართული ოფლამეკოს მაგრად შეასრულოთ ეხლა ვერ შეასრულოთ აი და შეასრულოს მაგრამ ხო აა მაგრად შეასრულოს მაგრამ ამ ხასიათში ვერ შეასრულებს რა როცა ჩვენ მოხეულებს და ჩვენი განდაგან ვერ შეასრულებს ფლამენგოა ყველა ტიული უბრალოდ უნდა იყოს რომ ეს არის ქართული ცეკვა. თუ კუთხეს აირჩევს ვინმე ისეთო კუთხეს მე ცეკვა აჭარუს ცეკვა მაგალითად აზბეგოს ფიულურს ყორუმს რავი ფარიკაობას ხო უნდა თქვას იმ ენაზე რა ენასაც წარმოადგენს არ იქნება ის ეროვნებას ამას არ აღვი მიშო თქვას იმიტომ რომ აისეის ანსამბლი არის ერთადერთი ანსამბლი რომელიც საბჭო კავშირში და მოყოლებული აწეს რუსულად ეს არის გუზინსკი ტანის ხო მორჩა ამას აი გუზინსკი დაარწეს რუსულში აწეს აჯას აჯას ხო ხო აჯას შეიმულათება მაშინ თუ აჯარა რეკომენდაციელიო ხო გამო ეხა გამოცხადა გერმანიაში რომ ვიყავით გერმანიაში რომ ვიყავით ნოტებს ეწერა ხასკი პესი აი რა ეწერა ქართული იმიტომ იმ დროს დაბლო იყო და შეიძლება და გამოყო ხაზური რა როგორ იყო იცი საფთო კავშირში ეგზალებოდათ იმდენად რომ ქართული სიმღერა ესე ოვახიანად იმღერა მაგრამ ახლა ნოტებში იყო დაწერილი აფხაზური მეგრული სიმღერები იქ იყო როგორც აფხაზური მეგრული სიმღერები არ იყო ქართული აფხაზური მეგრული სიმღერები იმიტომ რომ რაღაცა ის კონდათ რა ჩაციკლულები იყვნენ უგზავნავდნენ, ნუ მაინც ასევე ისე რაღაც აგზავნები ჰქონდა ჩვენ, მაგრამ ეხლა სხვა დროში ვცხოვრობ და ვფიქრობ, რომ ის სიტყვა, რასაც ჩვენ ვიტყვით მომავალში, უნდა იყოს ყარი და დამამტკიცებელი იმისი, რომ თუნდაც აჭარული ცეკვა და ხორუმი ცეკვა, მოდი ხორუმი ვთქვათ, ხო? აჭარული ცეკვა ხორუმი, აჭარული ცეკვა ხორუმი, აჭარული ცეკვა ხორუმი არ არის თურქული. თურქებს თავიანთი ცეკვა თუ აქვთ ის თურქული ხალხი გამომდინეთ ხორუმი ჩემი ცეკვა არ ჩემი გაპატიოსნებული ცეკვა მაგრამ რაღაც ყო არის რიტმულ რიტმზე არის მაგრამ რაღაცა მსგავსია არა ხორუმი არ არა არქვენელი ცეკვა არქვენი ცეკვა ხორუმი არქვენი სისარები ანსამბლია არქვენი სასამბლო ცეკვა მაგრამ ისინი არასრულ ყოფილა ცეკვავენ. არასრულ ყოფილა. ზოგიერთ საქართველოს საცეკვა, ზოგიერთ ასაკურ. დანიშნული სამეთო. იქ დასული უნდა იყოს ყველა მეთოდი. მეთოდ ყველა ნაწილი, ხუთივე ნაწილი, ერთ-ერთი ნაწილი და ამას არ ცეკვავს ეს ჩეჩენი ვერ იცეკვებს, იმიტომ რომ მაშინ არსობრივ დაკვირთვა თავის. პირველ ნაწილში, მეორე ნაწილში, მესამე ნაწილში, მეოთხეში, მეხუთეში, ამას ვერ იცეკვებს. თუ პირველი ცენი მეზობელი და კიდე რა არის სამოხარო, სამწუხა რა არის? როდესაც ამერიკაში სომეხმო თქვა, ეს არის ამიანსკი გრუზინსკი, ამიანსკი ტანის, ხო, ქართული? საქორწინო უკვე ხოდი ეს კადრებიც გაუშვათ შემდეგ, აი ბატონი რობერტი როცა ბძანებს. ეხლა უნდა ჩაერთოს კიდე ბევრ ამაში. კიდე აქ მარტო ქართული ცეკვაზე კი არა, ქართული ყველა ცეკვა არის. პატარა რეზიუმე რო გავაკეთეთ ეხლა თქვენი ნათქვამიდან, ჩვენ ვამბობთ, რომ ვისაც რა გაუხარდება ის ცეკვა შეუძლია შეასრულოს. თუნდაც ჯანო ბაგრატიონის დადგმული ცეკვა კოპირება გააკეთოს ამ ცეკვის და დადგას სცენაზე დღევანდელ დღეს, მაგრამ დაასწავლოს, რომ ეს არის ჯანო ბაგრატიონის მიერ დადგმული ცეკვა და ამას არავინ არ დაუშვის. ეხლა კიდე რაც შეეხება ცეკვების დადგას, მე ჩემი აზრიდან მოგაქვს, რომ პირველ რიგში თუ რომელიმე ქართველი წავა სადმე, თუნდაც კავკასიაში და ცეკვას დადგას, მისიონერულ საქმედ მიმაჩნია. მაგრამ ეხლა როგორც გამოდის ბჭყალებში რაღაც სამამსღაო სიტყვათაც გამოდის, იგი დადგი ესე იგი რაღაცა წაბარდი. მე მოვიყვან მაგალითს, მაგალითად დავით ჯარუშვილი ზაიფედონმა ახსენა და ძალიან გამბეხარდა 1937 წელი ხარკოვი და სარატოვი. დადგა აბესალომ და ეთერი. ესე იგი ყველაფერი არის აღნიშნული. დამთმელი რეჟისორი სიმონოვი, დირიჟორი მელიქ ფაშაევი, ხატვარი რონდელი, ბალეტმისტერი დავით ჯარუშვილი.
და ეს ყველა ადამიანი ჩასული იყო მას თავიანთი საქმე ოფიციალურად შეასრულეს და ჰონორარიც აიღეს. ჩემი აზრით, აი მამუკას ვეთანხმები, თურქეთთან მიმართებაში ამბობდა, რომ როდესაც ჩავა ციკლას და სამ ციკლას დავდგა, ოფიციალურად უნდა იყოს ის ისტორიად ნი ქორეოგრაფიული ქორეოგრაფის მიერ აღნიშნული, აი ამ ადამიანს ჩამოვიდა ქართული ქორეოგრაფი და მან დადგა ესა და ეს ცეკვა და ყველაფერი უნდა იყოს ოფიციალურად. ეხლა იმას ვეტყვი ნოტარიულად დაფიქსირებული, მაგრამ უნდა ვეცადოთ, რომ ზუსტად აი ეს ოფიციალურად, როგორც ხა დავით ჯავრიშვილი და აღნიშნა დღემდე ჩვენ ვიცით, რომ 37 წელში აბისალმა და ვეთერი ხარკოში დადგა დავით ჯავრიშვილმა, ესე უნდა ვიცოდეთ, ვინს ამ მივდივართ, რას ვდგა. უბრალოდ აი ხალხის იმ დროს იყო ინტელიგენციით გამოჩენილი და იცოდა სად უნდა დაიდგა ისეთი ცეკვა, რომ დღემდეი არსებობს ეს. ხვდები? ანუ და ესე უნდა იყოს, თუ დაიდგმება ქართული ცეკვა, ჩემთვის იქნება მაგალითად ძალიან საპატივცემულო, რომ ეხლა ვისკი სამსამშიო დაიდგა, მაისერიშო ხელმეორედ ვიღაცა ქორეოგრაფი ჩავიდეს და არა ესე ალაგალა და დაუშვათ შენ ბოდიში და ვიხმარ ეს ესე და კანალი დაახსენი და წახვალი და ვიღაცას ასწავლე ცეკვა, ის მე საწავო და ვის ასწავლე, ეგ არავინ არის. ამიტომ აუცილებელია სად დადგა ქართულ ცეკვას და როგორ ასახელებ შენ ეროვნებას, რომ იმან ასახელოს, რომ ის მე გამოიყენებს ამას. ამიტომ პატივისცემით მინდა მიმართო ყველა ქვეყნის ეროვნების წარმომადგენელს, რომ დაარფი ცეკვა ქართული, თქვი რო არის ეს ქართული ცეკვა და ჩვენთვის იქნება ეს ძალიან დაგვეხარდება პირი. იყოს პატივისცემით.